მაცხოვრებელთან ურთიერთობა და გითხრათ, რომ საზეიმო განწყობით ავერსის აფთიაქო ქსელმა ბათუმში კიდევ ერთი ფილიალი გახსნა. ახალ აფთიაქში მომხმარებელს მედიკამენტების ფართო ასორტიმენტი, მრავალი დასახელების სამკურნალო და დეკორატიული კოსმეტიკა, ბავშვის კვებისა და მოვლის საშუალებები დახვდათ. აღსანიშნავია, რომ ახალ გახსნილ ავერსის ფილიალში სწრაფი გადახდის აპარატით სარგებლობაც არის შესაძლებელი. შეგახსენებთ, რომ ავერსის განვითარება 1994 წლის 14 ნოემბერს დაიწყო და დღეს კომპანია მთელი საქართველოს მასშტაბით 323 აფთიაქს აერთიანებს, აქედან 145 თბილისში, ხოლო 188 რეგიონებში არის განთავსებული. ბათუმში გავხსენით ავერსის 21 აფთიაქი, მთლიანად ეს არის ავერსისთვის 327 აფთიაქი. იმედი გვაქვს, რომ ბათუმელ მომხმარებლებს მოეწონებათ ავერსის ახალი დიზაინით გაკეთებული აფთიაქი, ვინაიდან ავერსისთვის ძალიან მნიშვნელოვანია, რომ მომხმარებლები პირველ რიგში დაბალი ფასებით იყვნენ გამოყოფილი, ასევე ძალიან დიდ ყურადღებას ვაქცევთ მომსახურების მაღალ დონეს. ამ აფთიაქში ჩვენს მომხმარებლებს დაგხვდებათ სრული ასორტიმენტი მედიკამენტების, არამედების და მოვლის საშუალებებით. აფთიაქს გახსნასთან დაკავშირებით თვის ბოლომდე გვექნება აქციები და ფასდაკლებები. ესევე მოცემულ ფილიალში მომხმარებლებს დაგხვდებათ თვითმომსახურების აპარატი და ყველა მომხმარებელს ექნება მის საშუალება, რომ ყოველგვარი რიგის გარეშე საკუთარი ძალებით მიიღოს მომსახურება. ყოველთვის კმაყოფილები ვართ, რა თქმა უნდა, და არწმუნებულა ყველა მოქალაქე ავერსი როგორც მომსახურებით, მათი სიახლეებით, როგორც სააქციო სახით, ასევე ფარმაცევტთა დამოკიდებულებით, პაციენტებისადმი და ნებისმიერი მოქალაქისადმი.